მოგესალმებით. საქმის კურსი პირდაპირ ეთერში იწყებს მუშაობას და მე ნინო ტაბატაძე დღეს მთავარ თემებს გაგაცნობთ, რაც დღეს საქმის კურსის ფოკუსშია. ვაჭრობა ზრდის ტრენდს ინარჩუნებს. სექტემბერში ექსპორტზე ნახევარ მილიარდ დოლარზე მეტის პროდუქცია გავიდა, რაც წლის რეკორდული მაჩვენებელია და 40% ან ზრდას აჩვენებს. ცხრათვის მონაცემებით საქართველოს საგარეო სავაჭრო ბრუნვა 13 მილიარდ 612 მილიონი დოლარი შეადგინა, ზრდა წლიურად 35% აღემატება. საერთაშორისო ბაზრებზე 4 მილიარდი დოლარის პროდუქცია გასული ექსპორტზე, ეს 37%-ით მეტია შარშანდელ მაჩვენებელთან შედარებით. იმპორტის კალათამ კი 9.5 მილიარდს გადააჭარბა, აქ ზრდა 34%-ია. შესაბამისად, უარყოფითი სავაჭრო ბალანსი ბრუნვის თითქმის 40%-ის ნიშნულზეა. Inflaţiei ținehi sarsebo minimum zeki grdzeldeba shromisunariani mamakatsis sarsebo minimumma septembrshi 247 lari da 30 tetri sheadgina es imas nishnavs rom adamian sarsebobistvis 31 larit meti shchirdeba gasuli tslis septembertan shedarebit jamshi zrda ak 14%-ia sashualo momkhmareblis sarsebo minimumi ki 219 laramdia gazrdili fasebis zrdis fonze sarsebo minimumi modrevad izrdeba. Ეთანხმებით, რომ რთველი სუბსიდირება გასაუქმებელია, მაგრამ რთველი 70 მილიონი თავდაცვას ვერ გადაარჩენს, ასე უპასუხა ფინანსთა მინისტრის მოადგილე გიორგი კაკაურძემ დეპუტატ ალექსანდრე ელიქსაშვილის კითხვას, რომელიც თავდაცვის ბიუჯეტის სადა შეიარაღებაზე გათვალისწინებულ თანხებს შეეხებოდა. როგორც კაკაურძემ თავდაცვისა და უშიშროების კომიტეტის სხდომაზე აღნიშნა, ის იზიარებს მოსაზრებას, რომ მეტი შეიარაღება სჭირდება ქვეყანას, ვინაიდან უსაფრთხოების რისკები მუდმივად არსებობს, თუმცა ამისთვის მნიშვნელოვანი თანხებია საჭირო და საკითხი ეტაპობრივად უნდა გადაიჭრას. აღსანიშნავია, რომ 2023 წლის ბიუჯეტის პროექტის მიხედვით თავდაცვის სამინისტროსის გათვალისწინებულია 1.260 მილიონი ლარი, რაც 2022 წლის დამტკიცებულ გეგმას 257 მილიონით აღემატება. გამოყოფილი თანხის ფარგლებში გეგმება ჯარისკაცების ხელფასების 20%-ით გაზრდა, თავდაცვის ინფრასტრუქტურის განვითარებასა და ჯარისკაცების ბინების მშენებლობისთვის თანხების გამოყოფა აქ 100 მილიონი ლარია გათვალისწინებული, თავდაცვის შესაძლებლობების განვითარებისთვის კი გამოყოფილია 174 მილიონი ლარი. Ვეთახმებით, რომ თველი გასაუქმებელია და გამოვათ მაგედან თველი 70 მილიონი, რომ თავდაცვას ვერ გადაარჩენს და ვერ შეცვლის რეალურ სურათს, ხო ვიცით? რა 700 მილიონი ახსენეთ, ესე უბრალოდ რიცხვის ხსენება ძალიან მარტივია, მაგრამ მოდი 700 მილიონი რისგან შედგება, გითხარით 500 მილიონი მარტო პენსია. არ გავზარდოთ პენსიები და გადავწყვეტოთ, რომ არ მინდა ჩვენ პენსიონერებზე არ გავუზარდოთ და ყველაფერი თავდაცვაზე გადავიტანოთ. რო საუბრობთ, რომ სამჯერ და 15 დაფინანსება უნდა იყოს, ეს სამჯერ და 15 დაფინანსება ნიშნავს, რომ მაშინ ქვეყანა სხვანაირად უნდა გადავეწყოთ საერთოდ. Movaclut, colapers, colaperi, cauza tot, gata sa hadebi, tu organizar de economica, nu organizar de bara, ușor sa mă gândesc, mă mam să depăsam asta, mereu șelim, mi-i dat, i-am dat, asta sa ia, Tavroba sa pensia reformis mesa mesveti sa macmede bistui sem zade bada sa valde bolo dagrobe biti pensii paralel urat, kerzo dagrobe biti sa pensia scheme bis gan vitare bis hal shit hobe sa anonseps. Ahali canon proiecti tavi supleba sa zlev da sa kmebuleb, da sa kmebel sa active bis martveleb da sa da zgoi companie, concretul segment istui șecnan concurent unariani sa pensia producti, e grețo de buli mesa mesveti pensie bis gavcele bis stimulire bis tuiske, tavroba muamza da canon proiecti sa da saga da sa hado șegabate bisaris gatolis nebuli. Document იჯერ საჯარო არ არის, თუმცა დაინტერესებული მხარეები, რომლებიც უკვე გაეცნენ წარმოდგენილ პროექტს, BMG-სთან განმარტავენ, რომ კანონპროექტით დამსაქმებლებს საპენსიო შენატანების სამშემოსავლო გადასახადისგან იქნება გათავისუფლებული, ხოლო დასაქმებულების მიერ აკუმულირებული თანხის გატანა არ დაიბეკრება. 6000 ლარამდე წლის განმავლობაში საპენსიო შენატანი თავისუფლდება საშემოსავლო გადასახადისაგან, თუმცა აქ დაზუსტება საჭიროებს, რამდენად ეს შენატანი იქნება განთავისუფლებული დაგროვებითი საპენსიო ასე ვთქვათ შენატანისაგან, იმიტომ რომ ეს საკითხი ჯერჯერობით ღიაა და ამის პასუხი ამ ცვლილებების პაკეტში წარმოდგენილი არ არის. გარდა ამისა, თვითონ დასაქმებულებისთვისაც და თვით დასაქმებულებისთვისაც მნიშვნელოვანია იმ თვალსაზრისით, რომ შეუძლიათ დაბეგვრის გარეშე მიიღონ აკუმულირებული თანხის ერთჯერადი გატანის შემთხვევაში 25%, 75% კი წლის განმავლობაში 6000 ლარის ოდენობით. Არის თუ არა საკმარისი მხარდამჭერი მექანიზმები, რომ მოქალაქეებმა ნებაყოფლობით დაიწყონ თანხის დაგროვება? ელენე გოგბერაშვილი მუშაობს თემაზე და მეტი დეტალი დღის მომდევნო გამოშვებებში შემოგვიერთდება.
საცობები თბილისში და დედაქალაქის სატრანსპორტო გენერალური გეგმის გარეშე დოკუმენტს, რომელიც ტრანსპორტის განვითარების გრძელვადიანი გეგმა უნდა დადოს დანიურმა კომპანია Rambolma უნდა შეადგინოს, თუმცა გეგმის წარმოდგენა ორი წელი დაგვიანდა. Ზუსტი თარიღი კი როდის იქნება სტრატეგიული დოკუმენტი მზად არც ახლა არის ცნობილი. Რას კარგავს ქალაქი გრძელვადიანი ხედვის არსებობის გარეშე და რის საფუძველზე მიმდინარეობს დღეს ქალაქში სატრანსპორტო რეფორმა? Არუკა ჯოხაძე მუშაობს თემაზე და ზუსტად ერთ საათში დეტალები შემოგვიერთდება. Rusavis azotis kvejjangis gamonabeltvis 70%-iani shemtsirebi aks gegmashi ristvisats 5.5 milioni euros ghirebulebis proekts itsqebs proekti germanul gistan partnyorobit khortseldeba samshoebis dasruleba 2 tslis vadashia dagegmili proektis jamuri ghirebuleba 5.5 milioni euros aidanats 2 milioni germanis mtavrobis kontributsia azotovani satsukhebis mtsarmoebeli kompaniya ganmartavs rom dagegmili khonizdiebebit tsarmoebis shedegat miqebuli azotis kvejjangis gamonabeltvis Lis განმავლობაში შემცირდება 70%-ით, რაც ნახში როჟანგის ეკვივალენტში 78000 ტონას შეადგენს. გიზისა და რუსთავის აზოტში შორის მემორანდუმის გაფორმება დღეს მოხდება. Მეტი დეტალი ჩვენი ჟურნალისტი თათია ჩაფიჩაძე საღამოს ეთერში შემოგვიერთდება. Თვალი გადავავლოთ უცხოეთის სიახლეებსაც. ამერიკის შეერთებული შტატების ფედერალური სარეზერვო სისტემის ხელმძღვანელის ჯანეტ იელენის განცხადებით, დიდმა შვიდეულმა რუსულ ნავთობზე ფასის ლიმიტი აუცილებლად უნდა დააწესოს, ზედაჭერი კი ბარელზე დაახლოებით 60 დოლარის ფარგლებში უნდა განისაზღვროს. იელენის შეფასებით 60 დოლარი რუსეთს მისცემს იმის საშუალებას, რომ ნავთობი მინიმალური მოგების სანაცვლოდ აწარმოოს და დასავლეთის ბაზრიდან გასვლა არ გადაწყვიტოს, თუმცა ის აგრეთვე მნიშვნელოვნად შეზღუდავს კრემლის საბიუჯეტო შემოსავლებს და საერთაშორისო ბაზრებზე ნეფასების შემცირებასაც შეუწყობს ხელს. რუსეთი უკვე იმუქრება, რომ ქვეყანა თანამშრომლობა შეწყვეტს ყველა იმ კომპანიასთან და აქტორთან, რომლებიც ფასების ლიმიტს ამოქმედებენ. Ნახოთ, როგორ შეიცვალა ფასები ნავთობზე. დილიდან ბრენტის მარკის ნავთობი წითელ ზონაში ივაჭრება. ბარელი ბრენტის ფასი 92 დოლარის ექვივალენტია. დასავლეთ ტეხასური ნავთობი კი 87 დოლარი ღირს, რაც შეეხება რუსულ ურალს, აქ ფასი 75 დოლარის ფარგლებშია. იელენის მიერ დასახელებული 60 დოლარიანი ლიმიტის ამოქმედების შემთხვევაში რუსული ნავთობი ბრენტთან შედარებით ბირჟაზე 35%-ით უფრო იაფად გაიყიდება. ნავთობის ფასების კლებაზე გავლენას რეცესიის რისკი და ამის გამო მოთხოვნით შემცირება ცირების მოლოდინი ქმის. საქმის კურსი ამით დასრულებულია. ერთმანეთს ერთ საათში 3:40-ზე შევხვდებით დროებით.